ამ გაკვეთილში ვისაუბრეთ სწორი ხაზების ხატვაზე. სანამ გაკვეთილს დავიწყებთ, მოგიწოდებთ მოიწონოთ ჩვენი გვერდი, გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაგვიწეროთ კომენტარი, კითხვები კომენტარებში თუ გიგაქვთ კითხვები, ჩვენ მზად ვართ თქვენს ნებისმიერ კითხვას უპასუხოთ. არხის გამოწერა და გაკვეთილების მოწონება ჩვენ საშუალებას გვაძლევს დავამატოთ უფრო მეტი და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები და კურსები ჩვენს არხზე. ახლა დავუბრუნდეთ გაკვეთილს. ხელსაწყოს pen გამოყენების ძირითადი ფორმაა ძირითადი სწორი ხაზების ხატვა. მოცემულ გაკვეთილში მე გაჩვენებთ როგორ უნდა ხატოთ სწორი ხაზების სეგმენტები ხელსაწყოთი pen. დასაწყისისთვის შევქმნათ ახალი დოკუმენტი. დოკუმენტის შესაქმნელ ფანჯარაში ავირჩიოთ ბრძანება landscape. აქ არის განლაგებული, ეს არის landscape orientation-ში არის portrait და არის landscape. ანუ ალბომი. და დავადასტუროთ ცვლილება დოკუმენტის შესაქმნელად, ანუ create. და შევქმნათ ახალი დოკუმენტი ამ გზით. ავირჩიოთ ხელსაწყო pen ხელსაწყოების პანელზე. ეს აქ არის განლაგებული, თუ კი ის დამალულია, დიდხანს დააწეკით ამ ხელსაწყოს ნაკრებს და აქ ნახავთ pens ხელსაწყოს. შეგიძლიათ დააწვეთ ღილაკზე P კლავიატურაზე. იმისათვის რომ დახატოთ სწორი ხაზი, ერთხელ დააწყაფეთ დაწყების სასურველ ადგილას. აქ მაგალითად და ხედავთ უკვე გამოჩნდა ხაზი. ილუსტრატორის სიახლე ის არის, რომ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ნახოთ წინასწარ ის, რასაც შეასრულებს ხელსაწყო. ეს წინასწარ ჯერ დახატული არ არის, მაგრამ შემიძლია ვუყურო. იმისათვის რომ დახატოთ სწორი ხაზი, პირველი წერტილის ჩასმის შემდეგ დააწექით ღილაკზე Shift და გადაადგილეთ თაგვი იმ მანძილზე, რამხელა ხაზიც გჭირდებათ. ვაწვევი Shift-ს, ხედავთ უკვე ყველა მიმართულებით სწორი ხაზია და ვაწვევი იმ მანძილზე, რამხელაზეც მჭირდება ხაზი. ამის შემდეგ განმეორებით დააწყაფეთ თაგვის მარცხენა ღილაკზე, ისე როგორც მე გავაკეთე, მოდით თავიდან ვიზამ. ისე ვაწყაფებ, რომ სწორი ხაზი ხატვა დასრულდეს. მეორე წერტილის შესასრულებლად. ხატვის რეჟიმიდან გამოსასვლელად დააწექით ღილაკზე Escape კლავიატურაზე და ვხედავთ გამოვედით ხატვის რეჟიმიდან. თუ კი გსურთ გადააბათ ხატვა, არ დააწვეთ Escape-ს, დავაბრუნოთ, დავხატეთ ესე, არ დავაწვევი Escape-ს ღილაკს და ისევ დააწექით წყაფის შემდეგ, აი ამ მეორე წყაფის შემდეგ ღილაკზე Shift და მოხაზეთ შემდეგი სწორი ხაზი. Shift-ს ვაწვევი, თქვა წამოვედი, აი ესე, დაახლოებით, აქ მიჩვენებს სადაც ვიმყოფები, დავაწექი. ამის შემდეგ ვთქვათ, მინდა ისევ სწორი ხაზი. მოვედი აი აქ და ისევ დავაწყაფეთ, აღარ მინდა მაგალითად და Escape და მივიღე ესეთი Z-ის ფორმა. თუ ხატვის პროცესში გაგექცევათ თაგვი ღილაკზე, ესეც გაითვალისწინეთ, Shift-ის დაჭერამდე, განახორციელეთ წყაფი და ხაზი არასწორი გამოვიდა. აკრიფეთ კლავიატურული კომბინაცია Ctrl-Z და ილუსტრატორი ბოლო გავლებულ ხაზს, ბოლო მოქმედებას გააუქმებს. თუმცა ხატვის რეჟიმიდან არ გამოხვალთ. მაგალითად, დავავსდა, ვეღარ დავაწექი და რაღაცა არასწორი გამომივიდა, ხო, ესეთი ჩამისვა, ესე არასწორად, Ctrl-Z-ით გავაუქმე ის, მაგრამ ხატვის რეჟიმიდან არ გამოვედი და მოდით ახლა სამკუთხა ფორმის მაგვარს გავაკეთებ, ხედავთ, თავიდან ხატავ. არასწორი გამოვიდა ხაზი, ვაუქმებ და აი აქ შემიძლია სხვანაირად დავხატო, როგორც მე განიხილება. როგორც მინდა, ასე ვთქვათ. რაც ფორმის მიღება მინდა. თუ კვადრატს ხატავთ სწორი ხაზების მეშვეობით, როგორც კი მიხვალთ საწყის წერტილთან, გამოსახული იქნება მცირე ზომის წრე. მოდით კვადრატი დავხატოთ. დავაწყაფე, გავავლე, გავავლე ისევ, დავაწყაფე, ისევ დავაწექი, ესე
დავაწყაპე, shift-ზე მიჭირავს ამ პროცესში და როგორც კი მივედი, აი ნახეთ, წრე გამოჩნდა კურსორთან. ну დავაწყაპე აქ და შეიქმნა ესეთი სწორხაზოვანი კვადრატი. ეს წრე ნიშნავს, რომ თქვენ კეტავთ გზას, რომელსაც ხარობთ. სწორი ხაზების დამატებით თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა ტიპის ხაზები ხაროთ. ცალოდ ვარსკვლავის დახატვა. დავაწყაპოთ სასურველ ადგილას, მოდით ეს ყველაფერი წავშალოთ, აი სასურველ ადგილას დავაწყაპოთ. საიდანაც გვინდა რომ დავიწყოთ ხატვა, ჩამოვიდეთ თაგვის მეშვეობით დიაგონალურად. აი ესე, მაგალითად, ჩამოვედით. მოდით ცოტა ცენტრიდან დავიწყოთ ეს. shift დავაწყეთ, ჩამოვედი სასურველ ადგილამდე, დავაწყაპე. ამის შემდეგ ვაგრძელებ ხატვას სწორი ხაზით და ასე ვაგრძელებ ხატვას, სანამ არ მივიღებ ვარსკვლავს. ну აი აქედან თქვა წამოვედი, ესე, შემდეგ ისევ წამოვედი დიაგონალურად. ну ხედავთ აი აქ დავაწყაპე, ისევ დიაგონალურად ჩამოვედი ქვემოთ, დავაწყაპე, ის გამოვედი აი ოდნავ. თქვათ აი ესე დავაწყაპე, ან პირდაპირ ავედი დიაგონალურად. ну აი ასე, თქვათ, ხედავთ. გავასწორე, შემდეგ წამოვედი ისევ დიაგონალზე. ჩავაწყაპე, შემდეგ სადღაც ცოტა უფრო გრძელი უნდა გამიკეთებია, ამიტომ ცოტა უფრო გზად წამოვალ და მერე შევცვლი. ну თქვათ შემიძლია ესე ავიდე. სადღაც შემდეგ ესე გავიდე. ესე გამოვიდე და ну სადღაც აქ გავჩერდე. ну ამ დეტალებს შემდეგ უკვე თავისთავად გავასწორებ, ეხლა არ დავიწყებდი ამის სწორებას, უბრალოდ შემიძლია ესენი ავწიო საჭირო ადგილამდე, ამისათვის გადავალ view-ში, ჩავთავ rollers, show rollers, გამოსახული იქნება ესეთი სახაზავები, ამის შემდეგ მოვნიშნავ აი ამ markers და აი აქ ავიტა. ამის შემდეგ მინდა აი ამის გასწორება, ხო? ну იდეაში, ამიტომ აი ესე გადმოვიტან ამას, ну აქ შემიძლია შემოვავიწრო ცოტა. რო ვარსკვლავს უფრო ფორმა მივცე, ესეც დავაპატარაო საჭირო ზომებამდე. ну ხედავთ ხო როგორ ხდება. შემდეგ ეს შემოვიდე სადღაც აქ, აქ კიდე ჩამოვიყვანო მიმმართველი. შესაბამისად ეს ამოვწიო. აი ესე და აი აქ წამოვიღო ეს პირველი ფორმა დავსვა სადღაც, ჩამოვიტანო მასთან მიმმართველი, აქ ცენტრშიც გამოვიტანო მიმმართველი და ხედავთ რომ სწორად დგას და ну აი აქაც მოვნიშნავ მარკერი და მარკერის მეშვეობით რა თქმა უნდა არა მხოლოდ აი აქ გავასწორო, არამედ გავასწორო აი ამ მიმართულებას. ну ეს ფორმა მივცე ასე რომ ვთქვათ. ну ხედავთ აი აქ რაც ხდება. ოღონდ მარკერი უნდა მოინიშნოს აუცილებლად, თავატარავდეს, ну ამათ ესენი დაკორექტირდეს ცოტა. ცოტა დაემსგავსოს რაღაცას, ასე ვთქვათ. და ну ეს რაც ესეთი ფორმა მივიღოთ, ხო? მას შევწიოთ. ეს ნელ-ნელა ესე დავამსგავსოთ ვარსკვლავს. ხო, ასეთი დეტალები. ну, в принципе, აღარ დავიწყებ, აღარ გავაგრძელებ ახლა ვარსკვლავის ფორმის მოყვანას. მიმართველებს წავშლი, ესე წკაპით selection ხელსაც ყოფილი და წაშლით, ასეთი რაღაცით. ანუ მე ვქმნი ვარსკვლავის ძირითად სტრუქტურას. ჩვენ გვესმის, რომ ის თლად პროპორციული და ლამაზი არ გამოდის. ეს ის არის, ასდაც ვისაუბრე უკვე. არ არსებობს საჭიროება შექმნათ სიზუსტე, ხელსაწყოთი ფენი. თქვენ ხატავთ მის ძირითად ფიგურას, რაც გჭირდებათ. შემდეგ, როგორც მე ახლა გამოვიყენე, იყენებთ direct selections, მონიშნავთ და იწყებთ გასწორებას
გამოყოფთ საყრდენ წერტილებს და გადაადგილებთ მანამ, სანამ ის მოპირდაპირე საყრდენ წერტილს არ დაემთხვევა. ანუ აქ თავარი პრინციპი არის, რომ ეს საყრდენი წერტილი დაემთხვეს მის მოპირდაპირეს, ეს საყრდენი წერტილი დაემთხვეს მის მოპირდაპირეს. ну ამისათვის მიმმართველები საუკეთესო ვარიანტია. თქვენ ასევე შეგიძლიათ direct selection-ით გამოყოთ საყრდენი წერტილები და შემდეგ გამოიყენოთ კლავიატურაზე განლაგებული ისრების ღილაკები, მათ ზუსტად გადასაადგილებოთ. ანუ მაგალითად მე შემიძლია გამოვყო და ესე კლავიატურის ისრების მარცხენა, მარჯვენა, ზედა, ქვედა ისრების მეშვეობით ნელ-ნელა გადავაადგილო. თავიდან იდეალურად არ გამოგივათ ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ივარჯიშოთ და გაიუმჯობესოთ უნარი. თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოყოთ საყრდენი წერტილი, გამოყოფისას დააწვეთ ღილაკზე Shift და ხელსაწყოების მონაცემების პანელზე თქვენ დაინახავთ Arrangements. აი, გამოყოფის დროს Shift-ზე ვაწვევით და ხედავთ აი Arrangement-ი გამოჩნდა აქ სწორება. ესეც შეგიძლიათ. მისი მეშვეობით შეგიძლიათ გაასწოროთ ჰორიზონტალური ცენტრის მიხედვით. ჰორიზონტალური ცენტრი წარმოადგენს აი ამას horizontal align center, ხედავთ. ну თქვათ, ავიღე ერთი, დავაწექი, Shift-ს ავიღე მეორე და ჰორიზონტალური ცენტრი. მაგალითად აი აქ ავირჩიე, მე Shift-ით მეორე ავირჩიე და ну ხედავთ, ну ეს არ გვინდა, Ctrl-Z-ი არ მოგწონს, შეგვიძლია ვერტიკალური ცენტრი შევარჩიოთ, ან სხვადასხვა სწორებები შევარჩიოთ და იმისგან მიხედვით გავასწოროთ წერტილები. ესეც შესაძლებელია, რა თქმა უნდა. ამისათვის გამოყოფის დროს უნდა დააწვეთ ღილაკზე Shift და გამოყოთ 2 ან მეტი საყრდენი წერტილი. როგორც ხედავთ, რთული ფიგურების ხატვა ხელსაწყოთი pen არ არის განსაკუთრებულად რთული, უბრალოდ თუ კი ვარჯიშებთ. ამავდროულად განსაზღვრული გეგმა უნდა გქონდეთ გონებაში, სანამ მუშაობას დაიწყებთ. რისი მიღება გსურთ. შემდეგ pen ხელსაწყოს მეშვეობით უნდა შექმნათ ამ თქვენი იდეის მსგავსი რაღაც და ბოლოს უკვე ხელსაწყოთი direct selection დაამუშაოთ და სიზუსტეში მოიყვანოთ საყრდენი წერტილები.